დაიწყება თუ არა 15 დეკემბრიდან საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობაში ახალი ეტაპი მოლოდინები და განწყობა ოპტიმისტურია ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები ჩვენი ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას მხარს უჭერენ და ამ საკითხის გარშემო ერთიანი პოზიციის შეთანხმების მნიშვნელობას უსვამენ ხაზს. ბრიუსელში დღეს რამდენჯერმე ახსენეს დამსახურებაზე დაფუძნებული პროცესი და პროგრესი, რომელსაც მათი აზრით საქართველოს ბოლო პერიოდში მიაღწია. აქცენტი კეთდება უსაფრთხოების გაუარესებულ გარემოზე და იმ გლობალურ გამოწვევებზე, რომელთა ფონზე ევროკავშირის გაფართოების პროცესი სასიცოცხლო მნიშვნელობას იძენს. ბოლო თვეებში ევროპის ქალაქებში გამართული შეხვედრებიდან გამომდინარე დადებით გადაწყვეტილებას ელოდება ხელისუფლება. მსგავსი მოლოდინი აქვს ოპოზიციასაც, თუმცა ცალკეული ოპოზიციური პარტიები უკრაინის საკითხზე უნგრეთის წინააღმდეგობას შემაფერხებელ ფაქტორად მიიჩნევენ. ევროკავშირის გაფართოება ამ ეტაპზე გაერთიანებისთვისაც მნიშვნელოვანია და საჭიროა სტატუსის მომლოდინე ქვეყნებს დამატებითი შესაძლებლობები მიეცეთ. ასეთია ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრების პოზიცია. ბრიუსელში მიმდინარე აღმოსავლეთ პარტნიორობის სამინძე შეკრებილები ხაზს უსვამენ იმას, რომ ევროპულ გზაზე წინსვლისთვის საქართველოს მათი მხარდაჭერა აქვს და საბოლოო გადაწყვეტილებაზე პოზიტიური მოლოდინის საფუძველიც არსებობს. მოვუწოდებ ქართველებს გააგრძელონ ევროპული მომავლის ერთგულება, რადგან თქვენ უკვე მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, თქვენი მომავალი უკვე ევროკავშირშია. ახლა თქვენ უნდა იმუშაოთ ამაზე. დიდი იმედი მაქვს გარდა იმისა, რომ ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების დაწყება უკრაინასთან, მოლდოვასა და ბოსნია-ჰერცეგოვინასთან, ჩვენ შევძლებთ დავამტკიცოთ კანდიდატის სტატუსი. ეს იქნება კიდევ ერთი დადებითი იმპულსი საქართველოსთვის და თქვენ ნამდვილად იმსახურებთ ამას. ვფიქრობ, ეს ძალიან პოზიტიური გზავნილი იქნება თქვენთვის. ჩვენ მტკიცედ ვუჭერთ მხარს იმას, რომ ამ კვირაში საქართველოს კანდიდატის სტატუსს მიიღებს, რადგან ნათელია, რომ საქართველოს მოსახლეობა აბსოლუტურად უჭერს მხარს ევროკავშირისკენ სვლას. მე თავად ვიყავი ოქტომბერში საქართველოში და საკუთარი თვალით ვნახე, როგორი ენთუზიაზმით არის ხალხი განწყობილი ევროკავშირთან დაკავშირებით. ასევე სწორი მიმართულებით გატარდა რეფორმები, მაგრამ წინ კვლავ ბევრია გასაკეთებელი და ველით თავისუფალ და გამჭირვალე არჩევნებს მომავალ წელს. ვფიქრობ, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პასუხი, რომლის გაცემაც შეგვიძლია ჩვენი პარტნიორებისთვის, რომლებიც ცდილობენ ევროპულ გზაზე წინსვლას. ასე რომ, რუმინეთი ძლიერ ემხრობა მოლდოვასა და უკრაინასთან მოლაპარაკებების დაწყებას და საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. ეს არის ჩვენი მიზანი. გარდა იმისა, რომ მინისტერიალზე მყოფი ევროკავშირის წევრი ქვეყნების წარმომადგენლებს პოზიტიური მოლოდინი აქვთ ევროპული საბჭოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, მრგვალი მაგიდის ფორმატში მინისტერიალზე განხილვის საგანია უნგრეთის პოზიცია უკრაინასთან დაკავშირებით. ოფიციალურ ბუდაპეშტს განსხვავებული პოზიცია აქვს, უნდა დაიწყოს თუ არა ევროკავშირმა უკრაინასთან გაფართოების საკითხზე მოლაპარაკებები. უნგრეთის ამ პოზიციის მიუხედავად, მინისტერიალზე ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს არც ერთი წარმომადგენელი არ ამბობს, რომ უკრაინასთან დაკავშირებით უნგრეთის პოზიცია გავლენას იქონიებს და დაბრკოლებას შეუქმნის გაფართოების პაკეტში მყოფ სხვა ქვეყნებსაც. ფინეთი მხარს უჭერს ევროკომისიის დასკვნას. ჩვენ უნდა დავიწყოთ მოლაპარაკებები უკრაინასთან და მოლდოვასთან. ჩვენ კომისიის ანგარიშის თანახმად კანდიდატის სტატუსი უნდა მივანიჭოთ საქართველოს რეკომენდაციების შესრულების პირობით და როდესაც კრიტერიუმები დაკმაყოფილდება, გავხსნათ მოლაპარაკებები ბოსნია-ჰერცეგოვინასთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები ევროპის მომავლისთვის. რუსეთი იწყებს კონფლიქტებს იმისთვის, რომ ხელი შეუშალოს ამ სახელმწიფოებს გახდნენ ევროკავშირის წევრები და ჩვენ არ უნდა დავუშვათ ეს მოხდეს. იქნება ხანგრძლივი და ძალიან რთული კვირა. გაფართოების პროცესი არ უნდა იყოს მძევალი სხვა მოთხოვნების და კვირის ბოლოს მიღებულმა გადაწყვეტილებებმა უნდა ხელი შეუწყონ ევროკავშირის კეთილდღეობას, სტაბილურობას და მშვიდობას. თუ ვამბობთ, რომ გსურს გაფართოება და თუ ვამბობთ, რომ უკრაინას, მოლდოვას უნდა გავუხსნათ მოლაპარაკებები და საქართველოს მიენიჭოს სტატუსი, მაშინ შესაბამისი გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ. ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ეს გადაწყვეტილება ამ კვირაში. პოტენციურად ვხედავ, რომ შეიძლება უფრო მეტი დრო დაგჭირდეს, მაგრამ შეგვიძლია ამ კვირაში გადაწყვეტილების მიღება. მე ვერ ვხედავ მიზეზსა და არგუმენტირებულ მიზეზს, თუ რატომ არ უნდა მოხდეს შეთანხმება. ბრიუსელში გაკეთებული განცხადებებისა და ევროპელ კოლეგებთან ორმხრივი შეხვედრების შემდეგ ოპტიმისტურია საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოლოდინი. ქვეყნის პირველი დიპლომატი ამბობს, რომ მრგვალი მაგიდის გარშემო საქართველოსთან დაკავშირებით წევრი ქვეყნების მხრიდან ერთიანობა იყო და გაერთიანება აღმოსავლეთ პარტნიორობის მომავლით ამ რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებაშიც დაინტერესებულია. არც ერთი ქვეყანა არ არის, რომელიც
წინააღმდეგია საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების და ეს გვაძლევს ძალიან დიდ გვიქმნის ძალიან დიდ მოლოდინებს და დარწმუნებული ვარ რომ საბჭო სწორედ უახლოეს დღეებში კვირის ბოლოსთვის მიიღებს ამ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას რომელსაც სოციალური მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის ჩვენი ქვეყნისთვის შესაბამისად მე შემიძლია დღეს უთხრა ჩვენს მოსახლეობას რომ რგვალი მაგიდის გარშემო წევრი ქვეყნების ერთიანობა იყოს საქართველოსთან მიმართებაში ევროკომისიის მიერ გაცემული დადებითი რეკომენდაცია ხელისუფლების პოლიტიკური ნება და მოსახლეობის განწყობა ამ მთავარი წინაპირობების გათვალისწინებით საქართველოში არსებობს მოლოდინი რომ ევროკავშირის ლიდერების პოლიტიკური გადაწყვეტილება დადებითი იქნება წინ არაფერი უდგას რომ ქართველმა ხალხმა 14-15 დეკემბერს გადაწყვეტილების მოისმინოს ის გადაწყვეტილება რომელიც აღიარებს ისტორიულ სიმართლეს რომ საქართველო არის ევროპული ოჯახის ნაწილი მაშინ უსამართლოდ არ მიეცა საქართველოს სტატუსი ეს გვახსოვს ერთი წლის წინ თუმცა წელს უკვე ჩვენ ხედავთ პოზიტიურ დინამიკას არა მხოლოდ საქართველოსთან არამედ შემხვედრი დინამიკაც არის პოზიტიური ეს არის ძალიან კარგი და სწორედ ამ ბევრი მიზეზის გამო და საბოლოოდ ერთიანობაში რომ შეიძლება ითქვას რომ საქართველოს იმსახურებს კანდიდატის სტატუსს ამიტომაც მივიღებთ ამ სტატუსს მართალია ევროპელი ლიდერები აქცენტს არ აკეთებენ უნგრეთის პოზიციის გავლენაზე უკრაინის გარდა სხვა ქვეყნების პერსპექტივაზე თუმცა რადიკალურად განსხვავებულია ოპოზიციის ნაწილის შეფასება თბილისში ისინი ფიქრობენ რომ უკრაინასთან დაკავშირებით უნგრეთის პოზიცია ავტომატურად გამოიწვევს საქართველოს სტატუსის საკითხის გადავადებას რადგან აღმოსავლეთ პარტნიორების ფარგლებში საქართველოს საკითხიც ერთიანი პაკეტის ნაწილია თუ ორბანი გაჭირდება და არ შეიქმნება როგორც ბარიერი ამ გზაზე ქვეყანას სტატუსი გარანტირებული აქვს, მაგრამ თუ დროებით დარღვევა მოხდება, მაინც შეიძლება მოხდეს გადავადება, დიდი სიხარული არ უნდა კონდეს რუსულ ძალებს. გაფართოების საკითხი ევროკავშირში განიხილება ერთგვარად პაკეტში, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ მიუხედავად იმისა, რომ კონსენსუსის მიღწევაში არსებობს გარკვეული გამოწვევები და ბზარები, ამას გადალახავს ევროკავშირი. ის რომ უნგრულ მხარეს უკრაინასთან დაკავშირებით ევროკომისიისგან განსხვავებული პოზიცია აქვს, თუმცა არა საქართველოს ევროინტეგრაციაზე და ეს პოზიცია ქართულ მხარე ბუდაპეშტში ოფიციალურ შეხვედრებზეც მოისმინა. სწორედ ამ ფაქტის გათვალისწინებით ქართული მხარე არ ელოდება, რომ უნგრეთის პოზიცია საქართველოს სტატუსს რაიმე დაბრკოლებას შეუქმნის. ასევე ოფიციალური პირების კიდევ ერთი არგუმენტია გასულ წელს მიღებული გადაწყვეტილება, როდესაც საქართველოს საკითხიც ერთიანი პაკეტის ნაწილი იყო, თუმცა მაშინ უკრაინაზე და მოლდოვაზე სხვა, ხოლო საქართველოზე ევროპულმა სტრუქტურებმა განსხვავებული გადაწყვეტილება მიიღეს. უნგრეთი ხარს დაუჭერს ჩვენი ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას, ეს არის მათი პოზიცია, რომელიც კიდევ ერთხელ დაგვიდასტურეს უნგრეთში ვიზიტის დროს. გარდა ამისა, უნგრეთის პოზიცია არის ის, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს ერთ კალათში ყველა ქვეყნის განხილვა, მათ აქვთ განსხვავებული პოზიცია უკრაინასთან დაკავშირებით, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ვერ აისახება მათ პოზიციაზე საქართველოსთან მიმართებით, განიხილება საკითხი თითოეულ ქვეყანასთან მიმართებით ცალ-ცალკე. შარშანაც იყო ერთ კალათში სამივე ქვეყანა გახსოვთ, სამივე ქვეყნის კანდიდატის სტატუსი განიხილებოდა ერთ კალათში, მაგრამ უკრაინას და მოლდოვას მიენიჭა კანდიდატის სტატუსი საქართველოს არა. მაშინაც ერთი კალათი იყო ამ გაგებით. იქნება თუ არა კონსენსუსი ევროკავშირის გაფართოების საკითხზე, გაერთიანების წევრი ქვეყნების ლიდერების შეკრებაზე 14-15 დეკემბერს გაირკვევა.